საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა ამ სახელწოდების საზაფხულო სკოლა გაიხსნა დღეს ეროვნული არქივის შენობაში. საზაფხულო სკოლის ქართველი სპეციალისტები უცხო ქვეყნის მსმენელებს 7 დღის განმავლობაში 23 ლექციას წაუკითხავენ. პროექტის მიზანია უცხოელი და ქართველი მონაწილეებისთვის საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური და კულტურული ყოფის გაცნობა. პროექტის ფარგლებში ლექციებს წაიკითხავენ ქართველი მეცნიერები, პროფესორები, ისტორიის დოქტორანტები და ეროვნული არქივის თანამშრომლები. ეს მეცნიერები, ახალგაზრდა მკვლევარები დაინტერესებული არიან 21 წლის პერიოდის დოკუმენტებით, რომელიც ეროვნულ არქივში ინახება. ეს მასალა ნაწილობრივ დამუშავებული და ხელმისაწვდომი არის როგორც ქართველი, ისე უცხოელი მეცნიერებისათვის. გადავწყვეტეთ ჩავატაროთ საზაფხულო სკოლა, რომელიც უცხოელ და ქართველ მონაწილეებს ამ პერიოდის ისტორიის შესახებ ამოწურა ინფორმაციას მოსცემდა. საზაფხულო სკოლას არჩევა შოჩაროსკაიძის ეროვნული სამეცნიერო ფონდი და დააფინანსა. ის ხოლო ჩამოვიდნენ ჩვენთან